აფხაზეთის დე-ფაქტო პრეზიდენტი თანამდებობიდან გადადგა. ალექსანდრა უკვაბმა აღნიშნული გადაწყვეტილების მიღების შემდეგ მოსახლეობას სიტყვით მიმართა. მას უსაფრთხოების გარანტია უკვე მისცა აფხაზური ოპოზიციის ლიდერმა სერგეი შამბამ. მისივე თქმით, ოპოზიციის წარმომადგენლებს მასთან არანაირი პრეტენზია არ ექნებათ, რადგან ანკვაბმა ვითარების დასტაბილურება შეძლო. აფხაზეთის დე-ფაქტო პრემიერი ლეონიდ ლაკერბაია კი ანკვაბისგან განსხვავებით თანამდებობის დატოვებას არ აპირებს. მისი თქმით, მინისტრთა კაბინეტი მუშაობას განაგრძობს. დე-ფაქტო აფხაზეთში ვადამდელი საპრეზიდენტო არჩევნები 24 აგვისტოს დაინიშნა. Гарантих отправленному в отставку президенту. Смена власти в Абхазии прошла без единого выстрела, в том числе во главе с руководителем Абхазской. Целях сохранения стабильности. Ქვეყანაში სტაბილურობის შენარჩუნების მიზნით აფხაზეთის კონსტიტუციის 65 მუხლის თანახმად გადავდექი პრეზიდენტის თანამდებობიდან. ყველას მოუწოდებს სიმშვიდისკენ შეინარჩუნოთ სამოქალაქო მშვიდობა და მოგიწოდებთ ჩაატაროთ საპრეზიდენტო არჩევნები მშვიდ ვითარებაში.